ადეიშვილმა რო დაანგრია ის ძველი თეატრი რო იყო, აუ ის რა თეატრი იყო. აი სანამ ცოცხალი ვარ, თუ შეიძლება და თუ რაღაცა საშუალება ქალ-ხმაც, ისე უნდა დავაბრუნო ის თეატრი. ნახაზები არსებობს. თელაველებმა ჩამოიყვანეს ლასკალას ამშენებლები. ხო აზე ხარ? ხელოსნებმა, ამ ქარმა და ვიღაც ყარაჩოღელებმა და ვიღაცეებმა და იმათმა გააკეთეს თეატრი. აი ესე რო გექნა უკან ზადნიკთან, ხო? აივანზე ხმა ისმის. აი ხმა ისმებოდა. ისეთი რა აკუსტიკა ქონდა ასეთი. ბიჭო, ლასკალას ამშენებლებმა გააკეთეს თქო და. და ეგ თეატრი დაანგრიეს? ზურა ადეიშვილმა ერთ ღამეში დაანგრია. არაფერი ზემოდან დაანგრია, ქვემოთ ყველაფერი ისე არის როგორც იყო. და ის იმას ვეძახი იმას, რა ქვიან ის ბატერფლაი თუ რა ქვიან ის თეთრი შოკოლადი. რაფაელო. რაფაელო გაგვიხსნა თელავში. ეგ ეგ ვაჟკაცობა არ მახსოვს მაგაც. მეც არ მახსოვდა, ხო, არ ვიცოდი. ანუ ეხლა ერეკლეს მუზეუმის სახლის გვერდით რო თეატრია, ახალი თეატრია თუ ძველიზე, ეს არის რაფაელო? რაფაელო არის რეესტრი, რაც ააშენა ძველი თეატრის ადგილზე. აა, რეესტრი ეხლა ძველი თეატრის ძველი თეატრის ადგილზეა. ეს არის მედიკომ რუსებს რო თავიანთი ფულით ააშენებინა. აა, ეხლა გასაგებია. ეხლა ნათელი მოეფინა ბევრ რაღაც.